თავი მესამე. ჩემო ძმებო, ბევრნი ნუ გახდებით მასწავლებლები, რადგან იცოდეთ, რომ ასეთები უფრო მეტად განვისჯებით, ვინაიდან ჩვენ ყველანი ბერს ცოდავთ. ვინ სიტყვით არ ცდება, სრულყოფილი ადამიანია. მას შეუძლია ალაგმოს მთელი სხეულიც. აჰა, ცხენებს ლაგავს ამოვდებთ, რათა დაგვემორჩილონ და ვმართავთ მათ მთელ სხეულს. აჰა, ხომალდები, როგორი დიდებიც არ უნდა იყვნენ და როგორმა ძლიერმა ქარებმაც არ უნდა მიმოიტაცონ, პატარა საჭე იქით მიაბრუნებს მათ, საითაც მესაჭე მოინდომებს. ასევია ენაც. პატარა ასოა და ბევრს იქადის. აჰა, რა მცირე ალიხბუ გავს დიდ ტყეს. ენაც ცეცხლია, უმართლობის მთელი სამყარო. ენა ჩვენ სასოებს შორის არის მოთავსებული. ის ბილწავს მთელს სხეულს და ჩვენი ყოფიერების ბორბალს აალებს. თვითონაც აალებულია ჯოჯოხეთისგან. რადგან მხეცთა და ფრინველთა, ქვეწარმავალთა და სხვის ცხოველთა ყოველგვარი ბუნება თვინიერდება და მოთვინიერებულია ადამიანის ბუნების მიერ. ენის დამორჩილება კი კაციშვილს არ შეუძლია. დაუოკებელი ბოროტებაა ეს და მომაკვდინებელი გესლითაა სავსე. მით ვაკურთხებთ ღმერთსა და მამას და მით ვევწყევით ღვთის ხატად შექმნილ ადამიანებს. ერთი პირიდან გამოდის ლოცვა კურთხევაც და წყევლაც. ასე არ უნდა იყოს ჩემო ძმებო. განა ერთი წყაროს თვალიდან მოედინება ტკბილი და მწარე. ჩემო ძმებო, განა შეუძლია ლეღვის ხეს ზეთისხილი მოისხას, ან და ვას ლეღვი. ასევე არ შეიძლება ერთი წყაროდან მოედინებოდეს მლაშე და ტკბილი წყალი. ვინ არის თქვენ შორის ბრძენი და განსწავლული? კარგი საქციელი თაჩვენოს თავისი საქმეები, ბრძნული თავმდაბლობით. მაგრამ თუ გული მწარე შურითა და შუღლით გაქვთ სავსე, ნუტრაბახობთ და ნუცრუობთ ჭეშმარიტების წინააღმდეგ. ეს არ არის მაღლიდან ჩამომავალი სიბრძნე, არამედ მიწიერი, მშვინვიერი, ეშმაკური. რადგან სადაც შური და შუღლია, იქ შფოთი და ყოველგვარი ბოროტმოქმედებაა. ხოლო მაღლიდან ჩამომავალი სიბრძნე პირველ რიგში წმიდა, მერე მშვიდობიანი, თავმდაბალი, მორჩილი, წყალობითა და კეთილი ნაყოფით სავსე, მიუკერძოებელი და უთვალთმაგცო. სიმართლის ნაყოფი მშვიდობაში ეთესებათ მშვიდობის მყოფელთ.